ყველას მოგესალმებით, სრულიად საქართველოს მოვუწოდებ, ვინც კი მონაწილეობა მიიღო ნეკრომაგიაში, საქართველოს ივერის ღვთისმშობლის ტაძრის აშენებაში თბილისის ზღვაზე მახათას მთაზე. ამათთვის წინა ლაიფი, რომელიც მაქვს ჩაწერილი და გაცხადდა იქ თუ რა გააკეთებინეს ხალხს, რომ საკუთარი ხელით დააწერინეს ქვებზე სახელები და გვარები, ოჯახის წევრების თუ თავისი, და ჩააყოლებინეს საძირკველში. ეს არის დიდი ნეკრომაგია, რაც გაკეთდა სრულიად საქართველოს მასშტაბით. მოგიწოდებთ, რომ ყველამ გააზიაროთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ერთადერთი მხოლოდ რაც გადაარჩენს ამ ნეკრომაგიისგან საქართველოს და ვინც კი მონაწილეობა მიიღო აი ამ საკითხში და ვინც ეს ჩხიბაობა გააკეთა და არ იცოდა, არცოდნა არ არის მეგობრებო და იცოდეთ ეს აუცილებლად, თქვენი ნებით ეშმაკმა ისე გაცდუნათ, რომ თქვენი ნებით ჩაგადებინათ თქვენი თავი კუბოში, იცოდეთ, რომ თუ თქვენ გსურთ თავი ხსნათ, არის მხოლოდ ერთადერთი გამოსავალი რა. არც ერთი მჩხიბავი, ვერც ერთი მჩხიბავი. ეს არის ეკლესიის საძირკველში ჩაყოლებული შენი სახელი და გვარი, შენივე ხელით. ვერც ერთი მჩხიბავი მაგას ვერ მოხსნის, ვერც ერთი ვერავინ ვერ მოხსნის მაგას, გარდა ერთი სასწაულისა რა. ეს არის ნინევიე სასწაული, რომელიც პირდაპირ გაცხადდება და ამას ყველა ამბობდა, რომ მხოლოდ ნინევიე სასწაული გადაარჩენს დედამიწას, საქართველოს. საქართველო არის ის ადგილი, სადაც გადარჩება და გადარჩენა უნდა კაცობრიობას 40 დღე შიმშილი. ეს არის ერთადერთი მოთხოვნა, რაც იხსნის აი ამ ნეკრომაგიისგან ადამიანს. მე მომივიდა ეს ინფორმაცია ეხლა ზეციური ძალებისგან. ერთადერთი სასწაული გადაგარჩენ მხოლოდ 40 დღიანი შიმშილი, 40 დღიანი გლოვა. შიმშილი არის გლოვა იგივე. გააზიარეთ ეს, მეგობრებო, ვისაც გადარჩენა გსურთ, ვინც ამ ნეკრომაგიაში მიიღო მონაწილეობა თავისი ხელით, მოტყუებით, თავისივე ხელით შეუძლია გამოისყიდოს თავი ამ ჩხიბაობისგან, რომ საქართველო იხსნას ღმერთმა იმისგან, რაზეც მოაწერინეს ხელი შეცდომაში შეყვანით. მოაწერინეს ბოროტმანძალებმა ხელი ამით. გესმით? მოთხოვნა არის ეს და სრული მოთხოვნა არის. აი, ვინც არ გააზიარებს ამ ვიდეოს, იცოდეს საკუთარი ხალხის მტერია რა. გააზიარეთ ეს ვიდეო, მხოლოდ 40 დღიანი შიმშილი გადაარჩენს და იხსნის კაცობრიობას, ვინც კი მონაწილეობა მიიღო აი ამ საკითხში, ვინც საკუთარი ხელით დააწერა ქვას თავისი სახელი, თავისი შვილების სახელი თუ ნათესავების სახელი და ჩააგდო იქ, მხოლოდ და მხოლოდ 40 დღიანი შიმშილი გადაარჩენს და იხსნის ამ ჯადოსგან. მეტი არაფერი. მადლობა ყურადღებისთვის.